მოგესალმებით, ჩვენ ჯგუფის ელმაკროები. ბოთირშა პაკატივი საბავშვო სტუდია ცისკარს საინფორმაციო გამოშვებამდე იმის წამყვანი ქრისტინა მუხურაძე ვარ. ჩემთან ერთად გადაცემას უძღვება ჩემი კოლეგა არჩილ ციგრიშვილი. მოგესალმები არჩილ. მოგესალმები ქრისტინა. სანდი ყავი არჩილ, რო არჩანდი? მე გეჩანდი, მაგრამ შენ რო არჩანდი, სანდი ყავი ქრისტინა? მე ავადო ყავი და ჩემთანაც ფილტვების ანთება ჰქონდა. როგორ მოვედო ფილტვების ანთება და ალერგია ამ გაზაფხულზე? ხომ, იმიტომ რომ სასწაული ამინდებია. აი, ვერც ნუხარ ვილაპარაკეთ, მაინც გაზაფხულია და ვარდების თვეა. თან გიორგიოვის თვეა. გამოშვებას ქრისტინე დაიწყებს. ირაკლი ღარიბაშვილმა თინა ხიდაშელი თავდაცვის მინისტრის კანდიდატად წარადგინა. იგი გენერალური შტაბის ხელმძღვანელს, ვახტანგ კაპანაძეს შეხვდა და ხმამაღლა განაცხადა, რომ ის უკვე მინისტერია. საპარლამენტო უმცირესობა პრეზიდენტთან შეხვედრას ითხოვს. აღნიშნული განცხადება საპარლამენტო უმცირესობის ლიდერმა დავით ბაქრაძემ გააკეთა. დავით ბაქრაძე მიესალმა საქართველოს პრეზიდენტის გადაწყვეტილებას, რომლის თანახმადაც გიორგი მარგველაშვილმა განახლებული მთავრობის წარდგენა ერთი კვირით გადადო. ივანიშვილმა ბრძანა, ეკონომიკაში არის პრობლემები, მაგრამ რეგიონში ისევ საუკეთესოები ვართ და შეიძლება ევროპაშიც. დემეტრე შაშკინი ფიქრობს, რომ პრობლემა უფრო რთულად ვიდრე ულაპარაკოთ. მთავრობა ხალხზე არ ფიქრობს, უბრალოდ ისინი დაავიწყდა. თავდაცვის ყოფილი მინისტრის დიმიტრი შაშკინის განცხადებით, მთავრობაში მიმდინარე ცვლილებები სახელმწიფოს ღრმა პოლიტიკის კრიზისზე მიუთითებს, რაც თავის მხრივ სამთავრობო და ფინანსურ კრიზისს იწვევს. საზოგადოება თვლის ქართველი ერი ობსტრუისკენ მიდის, თუმცა როგორც ყველაფერს ამასაც ნელ-ნელა გზადაგზა ვეჩვევით. 1 მაისს თბილისის ზოგიერთ უბანს ელექტრომომარაგება შეეზღუდა. როგორც თლასის ინფორმაცია გვაცნობს, ყველა ჩატარებული სამუშაოს გამო თბილისის ზოგიერთ უბანს ელექტრომომარაგება ცოტა ხნით გაეთიშა. გამოშვებას განათლების განვაგრძობთ. დარევა დირექტორებზე, რეგში მასწავლებლებია, განათლებულ წლების სტაჟიან დირექტორს, ახალბედები ცვლიან, ვიდრე მერტი გამოცდა ჩაბარებული. აჯობებს წლების გამოცდილ მასწავლებელს ან დირექტორს. ეს უკვე საინტერესოა და დამაფიქრებელი. 20 აპრილს მეხუთე საჯარო სკოლის ბავშვები პლანეტარიუმში წაიყვანეს, სადაც აჩვენეს რეალური პლანეტების მოდელები. ასევე დაჭერდნენ ხელში ნამდვილი მეტეორის ქვის ნატეხი. ამაზე სიუჟეტი მომზადა ჩვენმა კორესპონდენტმა არჩილ ციგროშვილმა. კომენტარი კი გააკეთა მეოთხე ბ კლასის მოსწავლე ლადი ციგროშვილმა. ნახოთ სიუჟეტი. თბილისის მეხუთე საჯარო სკოლის მეოთხე ბ კლასის მოსწავლეები 20 აპრილს პლანეტარიუმში იმყოფებოდნენ. თუ რა ნახეს იქ, ამის თაობაზე ერთ-ერთ მოსწავლეს ლადი ციგროშვილს გავისაუბრებით. მოგესალმები ლადი. მოგესალმები. რა ნახე ლადი პლანეტარიუმში? მიესალმები ცისკარს მოყურებს. სკოლის ადმინისტრაციამ წაუყვანა პლანეტარიუმში, სადაც აგვეხსნეს პლანეტების არსებობის შესახებ. მოგვიყვნენ ასევე ჩვენს მანათობელ პლანეტონზე. როდესაც მზე წითელია, ჩვენ ვფიქრობთ, რომ იგი ჩვეულებრივზე უფრო ცხელია. სინამდვილეში ეს პირიქითაა. მზე ცხელია, როდესაც ლურჯია. ასევე გვითხრეს, რომ ვარსკვლავები, როდესაც წყდებიან ცას, სინამდვილეში ისინი გაშვეულნი არიან. უბრალოდ იმ ვარსკვლავის სისტემა მოძრაობს. მოსწავლეები გმაყოფილები ვართ ამ საგანმანათლებლო გასვლით და ვითხოვთ მსგავსი გასვლის მომავალშიც ხშირად მოსწავლეს. მადლობ ლადი. ეს იყო ლადი ციგროშვილი, მეხუთე საჯარო სკოლის მეოთხე ბ კლასის მოსწავლე. ახლა ჩვენს ეთერში რეკლამის დრო დადგა. დაგვიროთ. ეკატევის საბავშვო სტუდია ცისკარა იწვევს 7-დან 14 წლამდე ასაკის ბავშვებს კორესპონდენტისა და ტელეწამყვანის ოსტატობის შემსწავლელ კურსებზე. ყოველთვიური გადასახადით მინიმალურ ფასად დაგვიკავშირდით ქვემოთ მოცემულ ტელეფონებზე ან გვეწვიეთ მისამართზე ჩუბინაშვილის ქუჩა 79 პირველი სართული ინტერნეტ-ტელევიზია ეკატევის რედაქცია. გამოშვებას საინტერესო ამბებით განვაგრძობთ. რეკორდსმენები არა მხოლოდ ადამიანებში, არამედ ცხოველებშიც არიან.
ეს ცხოველი არის ლეოპარდი. ის 100 კმ/სთ-ში დარბის და ეწევა ადვილად ანტილოპას, რადგან ის სწრაფად იღლება. რამოდენი ყოფილა ანტილოპა? ხო, მეც ასე ვფიქრობ. ეგლისის ერთ-ერთ საგრაფოში მამალი გადაფრინდა მეზობლის ეზოში. ეს გამოთ მეზობელმა მეზობელს უჩივა. არც მეტი, არც ნაკლები, 100 ფუტის ტერინგით მამალი დააჯარიმა. მე რო ქონდა ამხელათან ხა? ალბეთ საპროცესო გარიგებით გამოვიდა. ამ ხიარული ამბის შემდეგ გამოშვებას ფლორატი გავნაწვით. გიგანტური საკვაია წარმოადგენს კვიპაროსთა ერთ-ერთ ჯგუფს. ეს საოცარი მცენარე, რომელიც დღესაც გვხვდება ბუნებაში, 100 წლეულებს ითვლის. დღესდღეობით ცნობილია სეკვოიას ყველაზე ხნიერი ხე, რომლის ასაკიც 300 წელზე მეტია. გამოშვებას განაგრძობთ სპორტის სიახლეებით. აკაკი ლოდიამ ზარბეკბერიაშვილს რაინდის წოდება მიანიჭა. დელფინებს ერთმანეთთან ლაპარაკი შეუძლიათ. ისინი გამოსცემენ უსტერის ნაირ ხმას, რომლებსაც ადამიანები ისმენენ. ეს ხმები დელფინების ჭორაობის მხოლოდ მცირე ნაწილია. გენმოდიფიცირებულ პროდუქტთან შავსია, ანუ რაც არ უნდა მეთქვა საქართველოს. ბევრი საბავშვო პროდუქტია, რომლებიც სუპერმარკეტებსა და ბაზრობებში თავისუფლად გაიცემა. მაგალითად, ჩოკოლადები, გაზიანი სასმელები, იოგურტი, კეფირი და ასე შემდეგ. თხოთ სიუჟეტი გავუშვით. სიუჟეტი მომზადეს ქრისტინა მუხურაძემ და პავლე ახვედიანმა. რას ჭამ დღეს საქართველოში? ეს ერთ-ერთი აქტუალური კითხვა, რომელზე პასუხით ბევრს არ გაჩნია. უხარისხო პროდუქტი ადრე თუ გვიან მაინც იჩენს თავს სხვადასხვა სახით. საკვები პროდუქტის ხარისხსა და უნებლობას არეგულირებს. კანონი სურსათის უნებლობასა და ხარისხის შესახებ, თუმცა ამ კანონში არსად არ არის ნახსენები სიტყვა გენმოდიფიცირებული. რა არის გენმოდიფიცირებული საკვები? გენმოდიფიცირებული პროდუქტი ხელოვნურად არის გაძლიერებული, ანუ მასში შეყვანილია სხვა მცენარე ან ცხოველის ჯიში. პირველად გენმოდიფიცირებული საკვები 1994 წელს გამოჩნდა. გენმოდიფიცირებული პროდუქტები გარეგნულად არაფრით განსხვავდება ჯანსაღი ბუნებრივი პროდუქტებისგან. სუპერმარკეტებსა და ბაზრობებში რთულია მიხვდე, არის თუ არა პური, კარაქი, ხილი, ბოსტნეული და სხვა საკვები პროდუქცია გენმოდიფიცირებული. ხშირად გენმოდიფიცირებული პროდუქტი ვიზუალურად უკეთესადაც გამოიყურება, ვიდრე ჯანსაღი პროდუქტი. გენმოდიფიცირებულმა საკვებმა შეიძლება ძალიან ადვილად შეგვიყვანოს შეცდომაში. ჩვენ შესაძლოა ვიფიქროთ, რომ ის ახალი და საღია, თუმცა სინამდვილეში შეიძლება რამდენიმე კვირის წინ იყოს მოკრეფილი. მართალია, ასეთი პომიდორი ძალიან წითლად და საღად გამოიყურება, მაგრამ მასში ძალიან ცოტა სასარგებლო ნივთიერებაა დარჩენილი, რადგან ხანგრძლივად შენახვის გამო უკვე დაშლილია ან გარდაქმნილია სხვა ნივთიერებად. საქართველოს ბაზრებზე დღეისთვის არსებული საკვები პროდუქტები შეიცავს გარკვეულ გენმოდიფიცირებულ ინგრედიენტებს. გასაკვირია, მაგრამ დღემდე არ არსებობს კანონში მუხლი, რომელიც ამ საკითხს დარეგულირებს. საუბარია შემდეგზე: უნდა ეწეროს თუ არა პროდუქტს, რომ ის არის გენმოდიფიცირებული? ქართული ბაზრის დიდი ნაწილი გენმოდიფიცირებულ პროდუქტს უჭირავს, მაგრამ ხალხს არ აქვს შესაძლებლობა, რომ გაიგონ თუ რას ჭამენ. ფაქტია, რომ გენმოდიფიცირებული ხილი და ბოსტნეული შეიცავს სრულიად არამონათესავე ორგანიზმების გენებს, რაც განსხვავებს მათ ჩვეულებრივი ანალოგებისგან. სპეციალურად პეკატევის საბავშვო სტუდია თისკარათვის ქრისტინე მუხურაძე და პავლე ახვლედიანი. ეკატევის საბავშვო სტუდია ცისკარა იწვა 7-დან 14 წლამდე ასაკის ბავშვებს კორესპონდენტისა და ტელეწამყვანის ოსტატობის შემსწავლელ კურსებზე. ყოველთვიური გადასახადით მინიმალურ ფასად დაგვიკავშირდით ქვემოთ მოცემულ ტელეფონებზე ან გვეწვიეთ მისამართზე: ჩუბინაშვილის ქუჩა 79 პირველი სართული, ინტერნეტ ტელევიზია, ეკატევის რედაქცია. რეკლამის შემდეგ ისევ ეთერში ვარ და გამოშვებას განაგრძობთ ერთი უცნაური სიყვარულით. ტიბეტელი ყმაწვილები მოწონებულ გოგონას ქუდს პარავენ. თუ კი მათი ინტერესის ობიექტი ქუდის დაბრუნებას მოითხოვს, ესე იგი შეხვედრაზე თანახმა. წინამდებ შემთხვევაში კი ქუდი ქურდს ჩება საჩუქრად. ახლა კი ჩვენს ეთერში რელიგიის დროა. ჩვენმა პატრიარქმა უთმეთეს მადონეტარს მერია მეორე
Kadagada, Harman to Harbagamut was a sabbatarius, Gordon, Debarek Azinos, Shangrilas, Arada, Arkaukunipase, Taurus, Gilbert Homoto, that honed Dam Mimartas, Milo, she's a Mrs. Zolevi. Bash of Gain, there is a tradition of Hoshing Gilbert Angulashi, Kinosu to Theatrish, Lagasno, Theatralur Apishas. Angulashi, Kunshag is let Nahot, maybe Krimabis, Pirkeda, Shudi Juja, Kazu's Rabbit of Foot Kunjula. Ასე თქვენ გეროდებათ სპექტაკლი იავნანამ რა ქნა. ხოლო ციტანკუდას ზღაპარს თქვენ მოგითხრობენ თოჯინები. კინოში თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ანიმაციური ფილმი სახლ 3D. ასევე ქართული ფილმი ცალკე ბავშვები 2. ჩვენს ეთერში ამინდის პროგნოზის დროა და ამინდს გაგვაცნობს ჩვენი ქრისტინე. მე გაგაცნობ რამდენიმე დღის ამინდის პროგნოზს. შაბათი მოსალოდნელია წვიმა. Дღე 20 градуси, ღამე 11 градуси. Კვირა მოსალოდნელია წვიმა, დღე 20 градуси, ღამე 11 градуси. ორშაბათი მოსალოდნელია წვიმა, დღე 19 градуси, ღამე 11. სამშაბათი ისევ წვიმა, დღე 10 градуси, ღამე 11 градуси. ოთხშაბათი ნაწილობრივ მზიანი, დღე 20 градуси, ღამე 10 градуси. ხუთშაბათი მოვრუბლული, დღე 20 градуси, ღამე 11 градуси. პარასკევი მზიანი. Dreht 24 градуси, ღამე 16 градуси. Დღეს სულ ეს იყო. მომავალ გამოშვებას ჩვენი კოლეგები გავწყვეტენ. ნახვამდის. მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის, ქრისტე. ნახვამდის.